Sahelita mami sa ta da zi sa ta da soli sa ta mindi sa ta. Christi Axel. Christi Axel. Itzitrom, tres, Giorgo Bada, ratkonda, cuen, holtuis agunishnat. Tres, telisa Christianu da, gwen goni kartule bi gansa ko prebula tam tres, dertmane zulotsaut, da, cuen tuis es tresa saulia. Ravali Tazaria, atmida Giorgi Sahelze, așa nebuli de bravo la Damian sa kartuloși cu ea Giorgi. Da, este ce întâi zahat stitkos eronului de sasaulia. Da, arat comandă ce în instituții tromesaris ara cu țairul de sasauli imdenat, ramdenatat religiul de sasauli. Da, și să am amisat ce în ce religiu gnobe zgamuhat, au tam de sasaul și magram ce în instituții trom, zalian și rat ce în soret Georgobas sa kartulos gulis hop. Soret Georgobas, Vaulent, Chuen, Sarajan, Sah, Rastor, Religiul Znobevs, Dagan Steps, Ratsak, Bod, Problemul Riahome, Kansak, trebuie Tian Region Epsi. Esari, seriozul problema, da, cam am din Dariops, Chuen, Rastor, Sulieri, Horevidan, da, Cristian Obis, Verga Gebidan. Tavat Isrom, Chuen, Religiurat, Gamuhat, Autam, Dresasau, Sergei de Varapes, Nișnaus, Aime, Tagikit, Hau, Trevandel, Saharevidan, Amdeni, Membuch, Sawikit, Hau. Romelii ce întâi zalean s-a interesuat, stăuret am drestan dacă au șirebit, da? Îți mi-a Gheorghistan mi-a martreba și ți-a atcum de Sahare bisez texti, stăuret treaba îndel drăsic i treaba. Upali ambov să se trames, care bulisa ganga s-a tcuen aramet moval jami, atac ovelman romelman moctruite, tcuen gonebdes, vitalmet scherpli șesci rahtisa. Cristian Eps mi-a martreba, supali rom, tot s-a tcuen dacă hoțaven, șegavitroeben, cacameben, Amis gamketebleps, egonebat, rom, gmerț, scherpli, șesires, anu, Cristian tam kolelobis, tavat Christes, da, șemde Christes mimdevar tam kolelobis, kolelta, profesorat, kolelta motivația, iko religiuri. Isini picrob, doro, gmerț, sa tu satno, sa kme sa ketebde. Religiuri motivații, kala mokles Christes, religiuri motivații, ebuzuandon, Cristian, ebuzat, dresat, xalian, xirat, religiuri motivații, ებრძვიან ქრისტიანებს და ეს ნიშნავს იმას რომ ის რომ ჩვენს რომ რელიგიური ცხოვრება გვაქვს და ეკლესიაში ვართ ეს არ არის გარანტი იმისა რომ ჩვენ თქვათ არ აღმოჩნდეთ აი იმ ბანაკში რომელიც თქვათ ქრისტეს ებრძვის ქრისტეს ებრძვის და ქრისტეს ვერ მოიხელთებს და ებრძვის იმ ადამიანს რომელიც თქვათ ქრისტესათვის სათნოა და ქრისტესათვის წმინდა არის ეს ხდება ხოლმე და ჩვენ ვიცით ეკლესიის ისტორია მუდამ ესე იყო და თითქმის ყველა წმინდანი დაწყებული მეოთხე საუკუნიდან მეოთხე საუკუნემდე წარმართებიდან იდევნებოდნენ მეოთხე საუკუნის მერე ბიზანტიის იმპერიაში ხდებოდა ქრისტიანთა დევნა სწორედ ქრისტიანებისაგან თვით ეკლესიის წიაღშიც რაც სამწუხაროა ანუ მართლმადიდებელთაგან და რა თქმა უნდა ხშირად იმ ქრისტიანებისაგან რომლებიც წვალებლები იყვნენ და თავს ქრისტიანებად თვლიდნენ ესე იგი აქ წმინდა გიორგის დღესასწაულთან დაკავშირებით რომ დაუბრუნდეთ ჩვენ დღევანდელ დღეს ის რომ თქვათ სწორად იქნას აღქმული ჩვენ მიერ თუ რას ნიშნავს გიორგობა და რა და წმინდანობისადმი დამოკიდებულება ჩვენ ძალიან კარგად ვიცით პავლე მოციქულის მიერ რომ რას ნიშნავს ეს რომ ჩვენ მათ უნდა მიუბაძოთ იმიტომ რომ ისინი ქრისტეს ბაძავდნენ წმინდანი არის ის ვინც თავის ცხოვრების წესით და თავის სიტყვით გვიჩვენებს ღვთისაკენ სავალ გზას რომ მისი მიბაძვით ჩვენ შევძლოთ რომ მიბაძოთ ქრისტეს როგორც პავლე მოციქული გვასწავლის აი რას გვასწავლის რას გვეუბნება ჩვენ დღევანდელი სახარება უფალი დღეს გვეუბნება რომ ამას გამცნებ თქვენ რათა იყარებოდოთ ურთიერთას ერთ-ერთი ნიშანი იმისა რომ ჩვენ ქრისტიანები ვართ ეს არის ერთმანეთის სიყვარული და შემდეგ ჩვენს ერთობას რომელიც სიყვარულით არის და ამა სოფლის ჩვენ და მე დამოკიდებულებას და ჩვენი სოფლისადმი დამოკიდებულებას განყოფს ამბობს თუ სოფელი გძულობს უწოდეთ რამე თუ პირველად მე მომიძულა ჩვენ ძალიან კარგად ვიცით რომ მოწამეობა რა არის ადამიანი რომელიც თავის ცხოვრების წესი მოწამეობა ტანჯვას არ ნიშნავს პრინციპში ტანჯვას ნიშნავს უკვე დღეს მაგრამ თავის პირველად მნიშვნელობით anu ეს ორი ტერმინი თავისი არსით ერთმანეთს დაუახლოვდა და უბრალოდ ქრისტიანობამ დააახლოვა ისინი ერთმანეთთან. თორე ტანჯვა არის ტანჯვა,
ხოლო მოწამეობა არის ის, რომ შენ დაამოწმებ ჭეშმარიტებას ყველა სინაში. Რა ჭეშმარიტებას ამოწმებთ? Ის, რომ იესო ქრისტე არის ადამიანად მოსული ღმერთი, რომ მან დააარსა ერთი წმინდა კათოლიკე და სამოციქულო ეკლესია, რომელიც არის მისი მისტიური სხეული და ქრისტეს მყოფობა დედამიწაზე. Აი ამის მოწმობა, რაც არის ვალდებულება ყველა ქრისტიანისა, აი ამის მოწმობა იმ სოფლის წინაშე, რომელსაც ქრისტე არ უნდა ბადებს შესაძლებლობას, რომ ჩვენ გვტანჯავენ სულიერად, ფსიქოლოგიურად და ხორციელადაც. Ამიტომ ამბობს უფალი, რომ ამიტომ განყოფს სოფლის სიძულვილს, რატო სოფლის ჩვენდამის სიძულვილზე სწორედ ამიტომ საუბრობს. Და სწორედ ეს მოწამეობასთან კონტექსტშია. Რაც შეეხება უშუალოდ მოწამეობას, ჩვენ ვიცით, რომ არის მოწამეთა დასი და არის სხვა დასები, მაგრამ თავისი არსით ყველა ადამიანი, ყველა ქრისტიანი არის მოწამე. მას მიუხედავად იმის აწამებენ თუ არა. ნათელი სოფლისა იყავითო და მარილი სოფლისა იყავითო, უფალი როცა ამბობს, მოწამეობაზე საუბრობს. როგორ იქნები ნათელი სოფლისა თუ არ დაამოწმებ ჭეშმარიტებას ყველა სინაში? და როგორც კი დაამოწმებ ჭეშმარიტებას ყველა სინაში, ყოველთვის გამოჩნდებიან ადამიანები, რომლებიც შეგიძულებენ, იმიტომ რომ ქვეცნობიერში მას ქრისტე ძულს. Და როგორც კი გაიგებს სიტყვას, თუ შენი სიტყვა სწორია, თუ შენი ცხოვრება მეტნაკლება სწორია, იმწამსვე შეგიძულებს. ეს არის გზა ყოველი ქრისტიანისა და ჩვენ ამან არ უნდა შეგვაშინოს. Და რატომ უფალი გვანუგეშებს? უკეთ თუ სოფლისაგანი იყვენით, ანუ თუ ამ სოფლისანი ხარ. სოფელიცა თვისთა ხვარობდა, შეგიყვარებდა ეს სოფელი, არ მოგიძულებდა. Რამე თუ არა სოფლისაგანი ხარ თქვენ, არამედ მე გამოგირჩიე თქვენ სოფლისაგან, ამისთვის ზულთ თქვენ სოფლისა. სოფელს. მაგრამ ეს სიტყვები თავისუფლად შეიძლება მიიღოს თავის თავზე ნებისმიერმა რელიგიურ მაცხოვრებელმა ადამიანმა და თქვას, რომ დიახაც მე ვარ ესეთი, იმიტომ რომ ყოველთვის ყველა ადამიანი ამ ცხოვრებიდან, ამ სოფელში, მიუხედავად მისი რელიგიური კუთვნილებისა, მიუხედავად იმისა, სიმართლეს როგორ ხედავს და რამდენად ატარებს ის თავის თავში, მიუხედავად ამისა, ყოველი ადამიანის თავზე მოდის უსამართლობა ნებისმიერი ადამიანის თავზე და განსაცდელები. ამიტომ ის რელიგიური ადამიანი, ან ჯგუფი საერთოდ, თვით ეკლესიის წიაღშიც კი, რომლებიც შეიძლება ცნობილებაში იყვნენ, მიუხედავად ამისა, მათ მაინც ექნებათ ამ სამყაროსაგან განსაცდელები, ამ სოფლისაგან, იმიტომ რომ ადამიანი ამის გარეშე არ არის, ეს არის ამ ცხოვრების, ამ სოფლის კანონი და წესი, და მათ ეგ შეიძლება შეექმნათ ილუზია, რომ ჩვენ ასეთ დღეში იმიტომ ვართ, იმიტომ თქვათ გვავიწროებენ და უსამართლოდ იმიტომ გვექცევიან, რომ ჩვენ მართალნი ვართ. აი უფალი ამბობს, რომ ამა სოფლისაგანი ხართო. Ანუ რისი თქმა მინდა? თვითონ ამა სოფლისადმი, ამა სოფლისგან, ამ სოფლისაგან უსამართლო დამოკიდებულება არ არის განსაზღვრელი შენი სიმართლისა. კიდევ ვიმეორებ, შენ თუ მართალი ხარ, ეს სოფელი არ შეგიყვარებს. მაგრამ შენ თუ მართალი არ ხარ, ღვთის წინაშე, ეს არ ნიშნავს, რომ ეს სოფელი შენ შეგიყვარებს. ეს სოფელი მაინც არ შეგიყვარებს. ამ სოფელს არავინ არ უყვარს. იმიტომ რომ ამ სოფლის თავადი სატანა და ეშმაკს ადამიანი არასოდეს არ უყვარს. ის იყენებს ადამიანებს, ის აცდუნებს ადამიანებს, მაგრამ არ უყვარს. ის თავის მიმდევარსაც ტკენს, უსამართლოდ ექცევა და ბოლოს ჯოჯოხეთში შთააგდებს. ამიტომ იმის ილუზია, რომ ჩვენ, ესე იგი, რადგან ამ სოფლიდან უსამართლობას ხედავთ საკუთარ თავზე, ეს ნიშნავს, რომ ჩვენ მართლები ვართ. ეს ჯგუფურ დონეზეა, ინდივიდუალურ დონეზეა, ვიღაცა, თქვათ, მრევლში ვიღაცამ შეავი, აჰა, შემავიწროვა, ესე იგი მე მართალი ვარ. ვინ გითხრა, რომ მართალი ხარ? სულაც არ ნიშნავს ამას. ანუ კიდევ ვიმეორებ, ადამიანი შეიძლება შეცდომაში შევიდეს, როდესაც თავის მდგომარეობას მხოლოდ ერთი კუთხით განსაზღვრავ, მე არ უყვარვარ ადამიანებს და ვძულვარ. სხვა რაღაცა კრიტერიუმებია კიდე საჭირო. უბრალოდ მეცაც გეტყვით, ეს საერთოდ არ არის კრიტერიუმი. რომი როცა ვიღაცას არ უყვარხარ, არანაირი კრიტერიუმი ეს არ არის. ეს შეიძლება შენი ცუდი კაცობის, არასწორი ცხოვრების კრიტერიუმი უფრო იყოს. უბრალოდ უფალი სხვა რამეს ამბობ, რომ შენ რომ სწორად ცხოვრობ და შენ რომ ღვთის გზაზე დგახარ, და ეს სოფელი მაინც რომ შეგიძულებს, არ გაგიკვირდეს, იმიტომ რომ პირველად ხომ მე მომიძულა. ამ სოფელს ხომ ხანერად არ შეუულია. მოგიკვირს ეს. აი ამას გეუბნება უფალი. ეხლა აგზელებს უფალი. მოიხსენეთ სიტყვა იგი, რომელი გარქვთ თქვენ და შემდეგ საუბრობს, არ არის მონა უფრო სუფლისათვისისა და მეთუმდევნეს თქვენს გდევნეა, თუ ჩემი სიტყვა დაიმარხეს, თქვენიცა დაიმარხეს. უფალი საუბრობს უკვე
corectirea și a tavisit cu asuprosorul de azusteps, că corectirea și a azusteps, da, am bobstrom. Criteriul mi se pasă bisa, mevar, upali geuneba. X a dat mem devnian, tkvens gdevnian. Hada ce am sit cu așa aici clareben, tkvens asa ce aici clareben. Anu, es nișna u simasrom, ce ni mi s-a tuisrom, sorat davina hod. Ce nu-i gomareoba, upaltan mi martebași, dar arțdundet, amasoplis, antașis dacorit, anpirikit, ce nu-i damiș, emotevit, ce nu-i orientiri, ce nu-i sazomi, ce nu-i diah orientiri, gogaver cu etajem situația și aris, are amasoplis, ce nu-i damiș, damuki de buleba. Aramet, ce nu-i sorat hedva, Christe situebisa. Vin ce nu-i situasismes. Dar ce învățit rom, Christa situabis mosmena. Profesor, Christa situabis galger mosmenit, cealaltă și la darus, mă întâlnim într-o sahare bazarvic, nu? Dar meore, misi gageba, datevna, cnoba, mireba, tulia, mi to rom, ce învățit rom, mastan schorobden, mastan ciamden, da soamden, iudas gulis, am și întrebași, da, mai înț verga igezda, verga inahes. Dar tvit schamoci culeb satski, ares modat, Verga igezda, șemdgom rosaprati dagdga upali mkholod mere da sulitsmindis gardamosvis mere kido upro metats mixten. Agzelebs upali, ese qoveli giqon tken sakhelisa chemisatvis. Anu devna tanjva Khristes gamo. Khristes gamo. Ras nishovs Khristes gamo? Is rom mevtki ro khristiani var da mdevnian ara. Khristes ro vgavar da amitom rom mdevnian. Araiz rom mevambo pro cristiani var, aramet Christes to vgava. Amas nishnavs. Sakhelisa chemisatvis da vinc vinc demnis, anu vinc arastor pozitsiaze dgat, modi ese vtkvat. Nakhet ras ambobs, aritsian momavlinebeli chemi. Aritsian ras nishnavs. Aritsnoben vis momavlinebels, vis mama gmerts. Anu ras nishnavs. Adamiani ar aris mamis shvili. Mama gmerti shvili. Segi imisatvis rom chven kondes shepasebis tsore kriteriumi. Nakhet chveni nishnuli sadamde unda avides. Manamde aranari garantia chven ara gvaqs imisa ro chven tsor gzaze vidgebit. Ra nishnulia es. Zetsivri mami shviloba da chven amas qovel dghe vakhmovanebt. Mamao chveno veunebit. Mamao chveno. Chven gvaqs pretenzia Adnireba, samțuharo, tauhedobași gadasuli, rom, șenișulebi var, dar tu vart șenișulebi. Mașin problema arari, dar problema ikaru, ce ne ara vart misișulebi. Dar ce rovihot misișulebi. Mașin arasunde sarșegueșleba, imitoro, șen agarahar, mona, agarahar upe dakirave buli, sahuri, romeli gildoselo deba, mona romeli sarșinia, da imitoari erdguli uplisa. Dakirave buli msahuri. Romelis imito shromobso sazga urseludeba jildos saphekhurebia es saphekhurebi sulier tskhorebis adamian jer tavida dasabami sibzinsa shishi khtisa eshinia meore saphekhuria rotsa uke shishi imdenat agara aks imedi aks misi shromobs sulierat mara jildoseludeba angarebiania mains da mesame rotsa art jildoseludeba art shishi ara aks aramet shvilobis dgomareobashi Da, jildo sa tuarele de ba, iti, shvilo ba, qolaz didi jildo am istuiz. Imas raune ba, uprosvils. Shvilo, qola, erti tikani ar mogitsia oda. Qola peri rats chemia, shenia. Ra tikan se lo debi chemgan, ra jildo se lo debi chemgan. Gazmit, ai es, akedan ga ondinare, aritsis, momavlinebeli, aritsian chemi, momavlinebeli, nishnavs, aritsnoben mamas, mamas, anu mami shvilebi araria. Upali agzelebs, romar mosuli qavia, nu ketum tsara movetda, romar mosuli da ar metkva matvis, tsodvats mtsara akunda, kholo atsmizezi ar ak tsodvata mattatvis. Tsodviloba, an rots adamiani verigebs, ra unda Khristes, ra guitkhra Khristem, ver khteba ras nishnavs mamishviloba, magram problema ik aris, chveni am dros rom, upali geuneba ro, romar mosuli qavi, da romar metkva, kho magram kho movedi. Da movida da gvitkhra da ra gvitkhra is ras gvitkhra da is ras gvitkhra da fiksidga da tu me ar vitsi ra mitkhra akedan tsminda tserilidan nu gvekneba iluzia rom me metsodineboda
rasambobs rom daubadebuli maqavi mashin imitoro verbalurat mesaubreboda mashinats ghmerti sitqobs ambobda da verbalurat mesaubreba dghesats sitqobs ambobs da chven kho adamianebi vart chven tu sqo sul ertia adamiani ismens tu adamiani kitkhulobs es qolaperi chveni twinis sasholebit chven sulshi chainergeba da mnishnoloba ara aqs mesmis tu kitkhulob ეს ყველაფერი ვერბალური ცოდნა არის, ღმერთის მიერ ჩამდამოცემული. Მისი გაგება იოლე არ არის, ჩვენ ვიცით ეს ისტორიულად, ვიცით საკუთარი თავიდან, მაგრამ უფალი გეუბნება, მე გითხარით და რა თუ არ გესმით, ეს უკვე თქვენი პრობლემა ხდება. თქვენ ხართ მიზეზი ამისი და ცოდვა იმიტომ გაქვთ, რომ მე გითხარით, რომ არ მოსულიყავი და რომ არ მეთქვა. მაშინ თქვენ შეკონოდათ, გეკნებოდათ უფლება გეთქვათ, რომ ჩვენ არ ვიცი. Da, შემდეგ ამის მერე უკვე ამბობს, რომელსა ვზულდე მე მამაცა ჩემის ზულს. Ესეც ძალიან უცნაური არის, იმიტომ რომ ყველა თვითმწვალებლებიც კი ჩემულობდნენ იმას, რომ მათ ქრისტე უყვართ. Და შესაბამისად მამა ღმერთიც უყვა. Მაგრამ უფალი საუბრობს სიძულვილზე. Ჩვენ ვიცით ქრისტეს, აი მაგალითად იონე ოქროპირი ქრისტეს სახელით ქრისტიანებმა იერარქებმა განდევნეს. ქრისტეს სახელით ქრისტიანებმა. Რა თქმა უნდა, აქედან გამომდინარე ჩვენ შეიძლება ვთქვათ, რომ ისინი არ იცნობდნენ ქრისტეს, არ იცნობდნენ მამა ღმერთს, არ იცნობდნენ სულიწმინდა ღმერთს. Აქაც მე ხარ არ მინდა ამაში ჩაღმავება ძალიან ბევრ დროს წაიღებს, მაგრამ ანუ ის რომ მე ნომინალურად ქრისტიანი ვარ, ჯერ კიდევ არაფერს ნიშნავს. მე მაგ დავალება ღმერთისაგან მოცემული რომ მან წეღარობ ამბობდი, მან რომ მითხრა, მე გავიგო რა მითხრა. და თუ ვერ გავიგე, ჩემი მშველელი, მე მგონი არავინ არ არის. Მაგრამ მე თუ ეს ვერ გავიგე, მე თუ ქრისტესი ვერ გავიგე, მაშინ ვიღასი უნდა გავიკო და მაშინ რა მეშველება? ვერ საუბრობ საქმეებზე. Ხო თქვა სიტყვაზე, მერე მისდამი დამოკიდებულებაზე, მერე ნახე, უკვე თუ არა ვქმენ საქმენ იგი მათ შორის, რომელიც სხვამან არავინ ქნა, ცოდვაც მცარა ქონდა, ხოლო აწ მიხილეს და მომიძულეს მე და მამაიცა ჩემი საქმეები. ანუ მე ხომ უნდა ქრისტეს ვბაძავდე, ქრისტეს მიმდევარი ვარ, ქრისტეს მოწაფე ვარ. Ანუ ეს ნიშნავს, რომ საქმის დანახვა, სიტყვის გაგება და საქმის დანახვა უფალს ერთ რანგში ყავს. შესაბამისად, საქმის დანახვა ნიშნავს იმას, რომ მე სიმსახმეს აღვასრულებ, იმიტომ რომ უფალი წმინდა წერილში სხვაგან მეუბნება, რომ ჩემი მიმდევარი ჩემ საქმებს აღასრულებს, გააგრძელებს და იმაზე მეცაც გააკეთებს, რაც მე გავაკეთე. ესეც არის, უფალმა მხოლოდ 3 წელიწად ნახევარი იმისიონერა. ეკლესია 2000 წელი მისიონერობს. ესე გაცილებით მეტი საქმე გაკეთდა ქრისტეს მოწაფეების მიერ, ვიდრე თავად ქრისტეს მიერ. რა თქმა უნდა, ქრისტეს მოწაფეები ქრისტეს ძალით აკეთებენ ამ საქმეებს, მაგრამ აკეთებენ ამ საქმეებს. ანუ ეს თითოეულ ჩვენთაგანაც უნდა ვიცოდეთ, ჩვენ თუ ქრისტეს საქმეს არ ვაკეთებთ, შესაბამისად ვერ ხედავთ რა გააკეთა ქრისტემ, რომ ანუ მე ვბაძავ ქრისტე რასაც აკეთებს და ვაკეთებ მას, მე უსმენ, ვბაძავ და ვამბობ და ვაკეთებ. ეს ნიშნავს იმას, რომ ჩემი ცხოვრებით მე ქრისტეს უნდა დავემსგავსო. ანუ მასავით უნდა ვცხოვრობდე. ამას ამბობს კიდევაც იონე მოციქული, როგორც ქრისტე ცხოვრობდა, ისე უნდა იცხოვრო თუ ქრისტიანი ხარ. როგორც ქრისტე ფიქრობდა, პავლე მოციქული ამბობს, ისე უნდა იფიქრო თუ ქრისტიანი ხარ. ეს არის ნაყოფი ჩვენი და უფალიც ამბობს, ჩემგან ისწავლეთ, მომბაძეთ. ანუ ეს არის ნაყოფი სწორი ჩვენი სულიერი ცხოვრების ნაყოფი თუ ეს არის, ანუ მე ვსაუბრობ როგორც ქრისტე საუბრობს, ვფიქრობ როგორც ქრისტე საუბრობს, ვხედავ ქრისტე როგორც ხედავდა, საქმეებს ვიქმ ისეც როგორც ქრისტე იქმნოდა, ამ შემთხვევაში არ გულისხმობთ სასწაულებს. ამ შემთხვევაში გულისხმობთ ჩვენ სულში სათნოების გამრავლებას, როგორც პავლე მოციქული ამბობს და ჩამოთვლის სათნოებათა ნაყოფებს, რომელიც ჩვენ სულში უნდა გამოვლინდეს. ანუ არა მკვდრების გაცოცხლება და რაღაც სასწაულები, არამედ ცხოვრების შინაგანი წესი, რითაც ჩვენ ქრისტეს გავარ. აი ეს თუ არ იქნა, მაშინ გამოდის, რომ საქმეს სიტყვა არ მესმის ქრისტესის, საქმეს ვერ აღვასრულებ,
არ გავარ ქრისტეს შესალამისა და ამიტომ ჩემი პრეტენზია რომ მე ქრისტიანი ვარ და ქრისტეს სახელით მოქმედებ ტყუილია და შესაბამისად ხილში ვიმყოფები. Შემდეგ ამბობს ესეთ რამეს რომ სულიწმიდაზე საუბრობს. Რაჟამს მოვიდეს ნუგეშინის სემელი იგი, რომელიც ჩვენი მოძღვარია, ჩვენი მოძღვარი, რომელიც ქრისტეს მაგივრად დაგვიდგა მოძღვრად, რომელიმე მოვავლინო თქვენ და მამისა ჩემისა მიერ, სული ჭეშმარიტებისა, რომელი მამისაგან გამოვალ, მან დაამოწმოს ჩემთვის. სხვა ადგილას ამბობს, ის გასწავლით ყველაფერს იმას, რაც მე გამცნეთ, ანუ მოძღვრად დაგიდგებათ და დაამოწმებს ჩემთვის, სად? ჩემს გულში და ჩემ ცხოვრების წესში, ჩემს გარე. Ეს არის. Ანუ ჩვენ თანამშრომლობთ სულიწმიდა ღმერთთან და სწორედ ამიტომ ამბობს, რაც მე წეღან გითხარით, პავლე მოციქული გალატელთა მიმართ ეპისტოლეში, რომ ჩამოთვლის სულიწმიდის ნაყოფებს, თუ ჩვენ თანამშრომლობთ სულიწმიდა ღმერთთან, რომელიც ჩვენი მოძღვარია, რომელიც ამოწმებს ჩვენთვის, ჩვენ შიგნით და ჩვენი ცხოვრების წესით გარეთ, მაშინ ეს აუცილებლად უნდა ვლინდებოდეს იმ ნაყოფებში, რომელიც გარეთ ვლინდება, შიგნით არის და გარეთ ვლინდება და იმ ნაყოფებს ჩამოთვლის, რომელიც თქვენ ყველამ შეგიძლია წაიკითხოთ გალატელთა მიმართ ეპისტოლეს მეხუთე თავში. ასეთი ადამიანები ასეთ ადამიანებზე ამბობს უფალი, თქვენ მოწამე ხართ რამე თუ დასაბამიდან ჩემთან ახართ, ეს არის საოცარი სიტყვები. Თქვენ ხართ მოწმე ჩემი მოვლინების ამ სამყაროში და დასაბამიდან ჩემთან ახართ. Ამას გრიგოლ ნოსელი ამბობს, რომ თითოეული ადამიანი ღვთის ცნობიერებაში მარადიულად არსებობს, სანამ სამყარო შეიქმნებოდა მანამდე. ამიტომ ამბობს, დასაბამიდან ჩემთან ახართ. ეს არის საოცარი, ამიტომ თითოეული თქვენთაგანი თითოეული ჩვენთაგანი შემთხვევით კი არ არის მოვლინებული ამ სამყაროში, არამედ სამყარო სანამ შეიქმნებოდა. Mamis, ციახში, mamis, ცნობიერებაში, mamis, აზრში ვიყავით ყველანი, ქრისტესთან ერთად, როგორც უფალი ამბობს, დასაბამიდან ჩემთან ხარ. Აი, ეს არის ის გზა, მოწამეობის გზა, რომელიც ჩვენ უნდა ქონდეს. Ამ გზიდან გადახვევა, რა თქმა უნდა, გადახვევა არის მოწამეობის გზიდან და მერე უკვე წმინდა გიორგის დღესასწაულის აღნიშნა უბრალოდ სასაცილო ხდება. წმინდა გიორგის სადმე მიბაძვა ნიშნავს არა სუფრას, ცხვარს და სიმთვრალეს და წარმართობას, როცა წმინდა გიორგის ღვთაებათ აღიქვავენ, არამედ წმინდა გიორგისადმი მიბაძვა ნიშნავს ისეთი ღირსების მქონე სასულიერო პირის მოღვაწეობას, როგორც წმინდა გრიგოლ ხანძთელი, ამიტომ რომ გრიგოლ ხანძთელი, როცა აშენებდა მონასტრებს, თუ არ ვთქვი თითქმის ყველა ტაძარი მას, ნუ შეიძლება იყო რამდენიმე გამონაკლისი, წმინდა გიორგის სახელზე აშენებდა და რატომ აკეთებდა ამას? ის ხო ღირსი მამა იყო, მას ხო შეელო ღირსი მამათა მთელი დასია და იმათ სახელზე აშენებინა წმინდა ტაძრები. რატო წმინდა გიორგის სახელზე? იმიტომ რომ მან იცოდა, რას ნიშნავს ჩვენთვის წმინდა გიორგი, რომ ეს არის მხედრული სული, მეომრული სული, რომლის გარეშეც ქრისტიანობა არ არის და გრიგოლ ხანძთელის ამ შემთხვევაში მიბაძვა, როგორც წმინდა გიორგისადმი, როგორც წმინდა ნისადმი, რაში გადმოიღვარა და რაში გამოვლინდა, გნებავთ სულიერი თვალსაზრისით, გნებავთ ეროვნული თვალსაზრისით, გნებავთ სახელმწიფოებრივი თვალსაზრისით, ჩვენ ყველამ ვიცით. აი, ამას ნიშნავს წმინდა გიორგი, როგორც წმინდანი ჩვენთვის და არა იმას, რაც სამწუხაროდ ესე არის გავრცელებული. წმინდა გიორგისადმი ერთგულება ამ შემთხვევაში მოწამეობა ქრისტესათვის, ქრისტესათვის მოწამეობა და ნიშნავს იმას, რომ უფლისადმი ერთგულებაა და ერთობაა. ხოლო ის, თქვათ, მდგომარეობა, რელიგიური მდგომარეობა, ხას უსვამ, როგორც აი წანა წაკითხეთ, რომელმაც მოგწყვიდნენ თქვენ, გქონებდეთ ვითარმე სხვერპლის შეწირა ღმერთს, ანუ ქრისტეს დევნელნი, რომ ღმერთის სახელით მოქმედებენ, ანუ არასწორი, არაჯანსაღი რელიგიურობა, სამწუხაროდ არ ვლინდება მარტო წმინდა გიორგიას გიორგობის მემთვრალეობით აღნიშნვაში, ან წარმართულ რიტუალად გადაქცევაში და ამით თვით წმინდა გიორგის შეურაცხყოფაში, მარტო ამაში არ ვლინდება. არასწორი რელიგიურობა ვლინდება მწვალებლობაში, სქიზმატურ სულში და ეკლესიისადმი არაჯანსაღ დამოკიდებულებაში. ეს განსაკუთრებული საშიში ეკლესიის წიაღში, როცა ეკლესიის წიაღში შეიძლება იყოს გარკვეული დაჯგუფებები, რომლებიც
Christes sahelit mokmedeben, magram zult eclesia, eclesis ertianoba dam tlianoba, romelice vlindeba, hovela percuci, machoris uchobashi, arapati viscemashi eclesis admi, o sa eclesia arari zvirpasi, arametragaca kerzo dajgupeba, schizmatori, anuga anhetkilebi sulit, uprozvirpasia, vidrem tliana deda eclesia. Da, imis tkuat momizeze barom, tkuat eclesiași isiarari, qualaperi rogor tsari, ez dakhlobit igiviaro, chem samshoblos isiarari, qualaperi rogor tsuna iqos, amitom arminda chemi samshoblo. Bamulishviloba da ceshmariti kristianoba, sorat imashi mdgomareobs, rom ar momtsons ragats da mains miqvars. Imitoro chemia da sqva eclesia, sqva samshoblo, ubralot ararsebobs, es ari rats ari. Amitom nebismieri shignit დაჯგუფებები სახით, ან პიროვნულობის პიროვნებები სახით, რომლებსაც უჩნდებათ სიძულვილი, ანტაგონიზმი, ეკლესიისადმი, სამშობლოსადმი, არის არაჯანსაღი მოვლენა, ანტიქრისტიანული მოვლენა. იმიტომ რომ ქრისტემ დაარსა ერთი წმინდა სამოციქულო ეკლესია, ქრისტემვე მოგცა ჩვენ ერთი სამშობლო და მორჩა დამთავრდა ერთი წმინდა კათოლიკე და სამოციქულო ეკლესია. მიუხედავად იმისა, ჩვენ როგორ ვაზიანებთ მას, როგორ შეიძლება ჩვენი ცხოვრების წესი შეურაცხყოფთ და თითოეული ჩვენთაგან ის ვალია ჩვენი მოწამეობა სწორედ ამაში უნდა ვლინდებოდეს რომ არა კი არ გავიქცეთ სადმე არამედ ვიყოთ და ჩვენი ცხოვრების წესი უმკურნალოთ ჩვენი ცხოვრების წესი რომ გამრავდეს მადლი სული საწმინდისა რომელიც ნუგეშინის ცემელია მოსული ჩვენთან და აი ამითაც დავადასტუროთ ჩვენი ერთგულება უფლისადმი. ეს არის სწორედ მოწამეობა. წმინდა გიორგი შეგვეციოს. ამინ. მადლი უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესი და სიყვარული ღვთისა და მამისა და ზიარება სული საწმინდისა იყოს თქვენ ყოველთა თანა. ამინ.